კედლები და დღის სტუმრები მთავარი თემებისა და მოვლენების შესახებ საღამოშიდობისა. აღმოჩენა, რომელმაც შესაძლოა თბილისის ერთ-ერთი უბნის ისტორია შეცვალოს გლდანში ერთ-ერთ ქუჩაზე გზის საფარის რეაბილიტაციის აკონია უძველესი სამარხებით ახალი აღმოჩენის შესახებ საუბარს დავით ქაშიაშვილი განაცხადა პირდაპირ ეთერში. დავით, რა საცხადება სპეციალისტები რა პერიოდს განეკუთვნება აღმოჩენა და რამდენად შეიძლება ამან თბილისის დაარსების ისტორიაში გარკვეული ცვლილებების სპეციალისტებს დათარიღება ზუსტად უჭირთ ქეთი გამომდინარე იქიდან რომ სულ რაღაც 1 საათის წინ გაკეთა აღმოჩენა, თუმცა აქ მყოფი სპეციალისტები სავარაუდოდ ამბობენ რომ ეს კონკრეტული სამაროვანი შესაძლოა განეკუთვნებოდეს ანტიკურ პერიოდს და იყოს დაახლოებით 21-დან 25 საუკუნემდე პერიოდის. თუმცა ამ ყველაფერს ჭირდება დადგენა და უახლოეს დღეებში ჯგუფი დაიწყებს მუშაობას. ვართაგავას ქუჩაზე გზის საფარის სამუშაოებისას მუშამ სრულიად შემთხვევით აღმოაჩინა ლოდი, რომელიც გახსნეს და შიგნით უკვე დახვდათ აკლდამის ტიპის სამაროვანი, რომელშიც 2 ნეშტი იყო აღმოჩენილი. შემთხვევის ადგილზე მოვიდა გარკვეული ჯგუფი სპეციალისტებისა, რომლებმაც პირველად დათვალიერება გააკეთეს სამაროვნის და არ გამორიცხავენ, რომ ვართაგავას ქუჩა მსგავსი სამაროვნებით იყოს სავსე. როგორც უკვე გითხარით, უახლოეს დღეებში სპეციალისტთა ჯგუფი დაიწყებს მუშაობას და არაა გამორიცხული, რომ ეს კონკრეტული აღმოჩენები გახდეს თბილისის ანტიკური პერიოდის ისტორიაში მოახდინოს გარკვეული ცვლილებები, რადგან ამ კონკრეტულმა აღმოჩენამ გლდანში, კერძოდ ვართაგავას ქუჩაზე, ისტორია უკვე შეცვალა. გზის გაყვანის დროს ამოვიდა ეს იშვიათი არ არის. ბევრგან არის აკლდამები აქ ამ უბანში საერთოდ. ხო და ერთი კიდე არის ამოსაცხელი აქ. აგერ აქ არის ქვევთან აი. ხო და ერთი ამოვიდა დავესწარეთ. ჯერ ხელი არავის არ უხლია. ეტყობა პატარა ბავშვი საფლავია. ეგრევე შევაჭერეთ. ხო და რა ვიცი, ახლა დანარჩენი გამოვიძახეთ, მაშინ გამოდახება გააკეთეთ ამ უფროსმა ინჟინერებმა და მოვიდა. რომ მოვედი დამხვდა სამარხი გახსნილი, მიწა ამოყრილი იყო, მაგრამ მე ჩაიყარა ეს მიწა. მე კი თავის ქალები არ ვინახია და ჩონჩხი არ დამინახავს. აი ფილები იქით არის დააწყობილი, ზევიდან რაც ეფარა. სავარაუდოდ ეს არის ანტიკური პერიოდის ქვის ფილებით ნაგები სამარხი 20-21 საუკუნის წინანდელი. სამუშაოები შეჩერდება, იმიტომ რომ მეტად მნიშვნელოვანი საკითხთან გვაქვს საქმე. ამ გათხრებმა, რომელიც საგზაო სამუშაოების დროს იყო ნაპოვნი, შეიძლება რაღაც გლდანის ისტორიაც შეცვალოს და რაღაც გარკვეულ ნაწილს ახადოს ფარდა, ანუ ისტორიას ჩვენ წელთაღრიცხვის პერიოდში და ჩვენ წელთაღრიცხვამდე. ამას შესაბამის სამსახურები კონკრეტული მუშაობის დროს დაადგენენ და ალბათ საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესო დეტალები იქნება გამოვლენილი. ამ მნიშვნელოვანი აღმოჩენის გამო დროებით შეჩერდა გზის საფარის სამუშაოები. როგორც უკვე მოგახსენეთ, ექსპერტები შეიკრიბებიან უახლოეს დღეებში კულტურის სამინისტროსთან მოაგვარებენ გარკვეულ ტექნიკურ საკითხებს და არქეოლოგთა დიდი ჯგუფი ვართაგავას ქუჩის შესწავლას დაიწყებს.